კახეთის კიდევერთ რაიონში უბედური შემთხვევა მოხდა. ადგილობრივი ენერგოდისტრიბუციის თანამშრომელს 20 წლის შაქრო ჯაჭვაძეს დენმა დაარტყა. ის გურჯაანის რაიონულ საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. ჯაჭვაძე გურჯაანის სოფელ კარდენახში ინდივიდუალური გამრიცხველიანების ჯგუფში მუშაობდა. უბედური შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს სპეციალური კომისია დაადგენს. Магла რო ავიდა ბიჭი, ვინც არ უნდა ასულიყო, ის ავიდა მაღლა. Ის ქამრიანი ვინც იყო, დაბლაიზდა. Cigarette წეცოდა და ისვენა იმან და იმან თქვა არ ახვიდე მაღლაო. Ეს მაინც ავიდა მაღლა. მე გავაკეთებოდა. მაღლა რო ავიდა ერთ რაღაც 30 ისა 15 წამში დაახლოებით, აი 10 წამში. დენმა დაარტყა. Ნუ კლინიკას შემოსვლის შემდგომ გაგრძელდა გულფილტვის რეანიმაცია. 50 1 საათი 50 წუთი 1 საათი განმავლობაში, თუმცა გულის მუშაობის აღდგენა ვერ მოხერხდა, სამწუხაროდ პაციენტი დაიღუპა.